გამოდივარ დღეს ინიციატივით და მივმართავ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიას, რომ განიხილონ შემდეგი ინიციატივა, რომ მოხდეს კონსტიტუციაში ჩანაწერის გაკეთება, რომლის მიხედვითაც ოჯახი არის ქალისა და მამაკაცის ერთობა. ასე მოიქცა ლატვია, შარშანკი ხორვატია ევროკავშირში შესვლის წინ. ოჯახის ცნების შესახებ ინიციატივა პირველად საქართველოს ყოფილმა პრემიერმა გააჟღერა. მაშინ ირაკლი ღარიბაშვილმა განმარტა, რომ აუცილებელია კონსტიტუციაში გაჩნდეს ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც ოჯახი ქალისა და მამაკაცის ერთობა იქნება. ექს ლიდერისგან მემკვიდრეობით დატოვებული ინიციატივის სისრულეში მოყვანას ახლა უკვე საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში ქართული ოცნება ცდილობს. მართველ გუნდში ამბობენ, რომ სამოქალაქო კოდექსი ოჯახის შექმნის დროს სქესთა ბალანსს ხადად ვერ უზრუნველყოფს. იქა ასეთ რაიმეზე საუბარი, რომ ოჯახი ეს არის მეუღლეების ერთობა, მაგრამ მეუღლეებში არ არის განსაზღვრული ქალი და კაცი. მეუღლეები შეიძლება იყოს, თუ ჩვენ გავაგრძელებს ამ და მომავალში შეიძლება ვიგულისხმოთ, ხო? ქალი და ქალი, კაცი და კაცი და ასე შემდეგ და ღმერთმა დაგვიფაროს. ამიტომაც ლაპარაკი არის, რომ კონსტიტუციურ დონეზე გამტკიცდეს ეს და იყოს ლაპარაკი, რომ ოჯახის შექმნა ეს არის მეუღლეების კი არა, ქალის და კაცის ერთობა. სწორედ ამაზე არის ლაპარაკი ახ და არა სხვა რაიმეზე. ამიტომაც ჩვენ დავიწყეთ ამის პირველი მე ვიყავ, ვინც მოაწერა ამასთან დაკავშირებით ინიციატივას ხელი. შემდეგ ქართულმა ოცნებამ, ფრაქციამ აიღო თავისთავად ეს ინიციატივა. ინიციატივა პარლამენტის კომიტეტებში უკვე განიხილეს. კონსტიტუციაში ახალი ჩანაწერის აუცილებლობას ვერ ხედავს საპარლამენტო ოპოზიცია. ოჯახი არის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი. სწორედ ამ ინსტიტუტმა და ოჯახმა შემოგვინახა ჩვენი თვითყოფადობა, ჩვენი ტრადიციები, სარწმუნოება. არ აქვს არანაირი მნიშვნელობა, რა ეწერება კონსტიტუციაში. ეს არის სამწუხაროდ ხელოვნურად თვითონ გამოწოვილი პრობლემა, რომელიც რეალურად არ არსებობს და რომელიც ამ პრობლემას იყენებენ გარკვეული პოლიტიკური ძალები. არასაპარლამენტო ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს ქართული ოცნების მხრიდან მხოლოდ წინა საარჩევნო ნაბიჯია და თავად იციან, რომ სისრულეში ვერ მოიყვანენ, მით უმეტეს დაშლილი კოალიციის პირობებში. ქორწინებას რაც შეეხება, თვლი რომ ქალის და მამაკაცის ერთობა უნდა იყოს ოჯახი და ქორწინება, რა თქმა უნდა თვლი, მაგრამ ის რომ ახლა კონსტიტუციაში ამის ჩაწერას აპირებენ, ესა პიარი და მეტი არაფერი და ძალიან კარგად იციან, რომ კონსტიტუციური უმრავლესობა არა აქვს და ვერ ჩაწერენ, უმრავლე კოალიცია რო ერთიანი იყო, მაშინ ვერ შეძლებენ კონსტიტუციაში ცვლილებები და ახლა მით უმეტეს ვერ შეძლებენ და თვლი რომ ეს არის პიარი და მეტი არაფერი. და რას ფიქრობს მოსახლეობა? ქორწინება არის ღვთისმომადლებული ნიჭი და აუცილებელი პირობა ადამიანების ქორწინებისა, მაგრამ აი რასაც კონკრეტიზაციას აკეთებს ქალის და მამაკაცის, არის ქართული მენტალიტეტიდან გამომდინარე. მე მგონი უნდა იყოს ქალის და კაცის, იმიტომ რომ შემოვიდა ისეთი ტენდენცია ქალის და ქალისა, მამაკაცის და მამაკაცის, რასაც ჩვენი ქართული მენტალიტეტი ვერაც ვერ შეგვევს. ამიტომ მე მიმაჩნია მიზანშეწონას კონკრეტიზაცია მოხდეს, შემოკარგო ქალის და მამაკაცის. ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის, რომელიც არის ქართული ღირებულება, ყველა ქართველ ადამიანს, ქართველ კაცს და ქართველ ქალს უნდა ჰქონდეს პრიორიტეტი ერთი რამის დასახული, რომ ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის თანაცხოვრება და სიყვარული შექმნილი ქართული ოჯახი, რომელიც დამყარებული იქნება დიდ ფუნდამენტზე, რომელზე დაშენებული კედლების აუცილებლად არასდროს არ დაინგრა. ეთახმების სულაც წარმოდგენილ საკითხს, რომ აუცილებლად უნდა ჩაიწეროს, რომ ქორწინება არის ქალის და მამაკაცის ერთობლიობა. სამი შვილის დედა ვარ და ნამდვილად არ მინდა ხა რომელიმე გოგოგოგოს გავყვეს ან ბიჭმა ბიჭი მომიყვანოს სახლში. ნამდვილად არ ვეთანხმები მოსალოდნელ უარეს ცვლილებებს და უნდა ჩაიწეროს. ყველგან ერთი და იგივე აზრია, რომ ეს უნდა ჩაიწეროს და რატო? ყველა ხედავს იმ საშიშროებას, რაც ხდება ჩვენს გარშემო, ხო ხედავთ? უკვე ყველანაირად პრესა, ტელევიზია, ყველანაირად შემოტევა ხდება იმის და თითქოს დანერგვა იმ სისტემის და იმ მანკიერების, რაც უნდა მოხდეს. წერილი უნდა იყოს ეს კონსტიტუციაში, რომ ოჯახი არის ქალის და მამაკაცის ურთიერთობა ნამდვილად. ამაზე უბრალოდ ორი აზრი არ არის. ეხლა სხვადასხვა პოლიტიკურ წამს მიაწერენ ხოლმე, ამაზე დავაც არ შეიძლება, უბრალოდ რა თქმა უნდა ესე უნდა ეწოს კონსტიტუციაში. იმ შემთხვევაში, თუ ინიციატივამ საკანონმდებლო ორგანოში ხმათა უმრავლესობა ვერ მოიპოვა, ქართული ოცნება რეფერენდუმის ჩატარებას არ გამორიცხავს.